მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ ჩემმა მეგობრებმა შესანიშნავმა მუსიკოსებმა გადაწყვიტეს ქუთაისში სიმღერის აკადემიის შექმნა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება საწინდარი, გაგრძელდეს ის საოცარი ტრადიცია, რასაც ქუთაისური სიმღერა ქვია. ფოლკლორი, ქალაქური სიმღერა, წითელი ბანდი და გიტარაო, როიალიო, ყველაფერი ალბათ იქნება ისე, როგორც ჩვენ მომავალ თაობას ეკადრება. გილოცავთ ყველას, ვინც იქ მოღვაწეობთ, და ულოცავ იმ ბავშვებს, ვისაც იქნება შესაძლებლობა თქვენთან ერთად ქართულ სიმღერას ეზიაროს.